not just people from this Number region. One, I completely agree with Lieutenant Colonel F this morning. You will find, of course, several Georgian churches. You will find our Miss Region in... First Deputy Minister from the Ministry of Defence, His Excellency Justin Mackenzie Smith, to formally open it once before in 2016. Director General, one of his responsibilities is history studies. About 70%... So, under his command, you have... Then you have the Joint Warfare Directorate, which trains... ეს კურსი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან მასში რამდენიმე ქვეყნის, საქართველოს, აზერბაიჯანისა და სომხეთის წარმომადგენლები მონაწილეობენ. მნიშვნელოვანია, რომ ტრენინგს თბილისი მასპინძლობს. მსმენელებისთვის, სამხედრო მოსამსახურეებისთვის, ეს არის ერთმანეთთან შეხვედრისა და ერთმანეთისგან გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობა. ჩვენთვის სასიამოვნოა, რომ ფართო უსაფრთხოების სექტორში თავდაცვის მართვის კურს აქ, საქართველოში, 2009 წლიდან ვატარებთ. ეს კურსი დიდ ბრიტანეთსა და საქართველოს შორის თანამშრომლობისა და დიდი ბრიტანეთის მხრიდან საქართველოში თავდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმების მხარდაჭერის ნათელი დადასტურებაა. ტრენინგი მიზნად ისახავს საშუალო და მაღალი რგოლის სამხედრო და სამოქალაქო პირების დახმარებას არა მხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონის მასშტაბით, რადგან აზერბაიჯანული და სომხური მხარეც არის ჩართული. კურსი მათ იმუნარების განვითარებასა და გაუმჯობესებაში დაეხმარება, რაც რეფორმების პროცესში საჭიროა.